Ნოდარ მელაძე პროკურატურაში მისვლას არ აპირებს. ტევე-პირველის საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელი მაგისტრი მოსამართლის წინაშე დაკითხვას ითხოვს. საქმე ფარულ აუდიო ჩანაწერებთან დაკავშირებით მიმდინარე გამოძიებას ეხება. საუბარია ტელეკომპანიის მიერ მოპოვებულ ფარულ სატელეფონო ჩანაწერებზე, სადაც ბერა ივანიშვილი, ირაკლი ღარიბაშვილი და ანზორ ჩუბინიძე ფიგურირებენ. Ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში გამოკითხვის სწორი ფორმა არის სასამართლოში, მაგისტრი მოსამართლის წინაშე გამოკითხვა, ისევე როგორც ეს ჩვენ დავაფიქსირეთ შინაგან საქმეთა სამინისტროში. მას შემდეგ, რაც უკვე საქართველოს პროკურატურა მიმართავს სასამართლოს იქ გამოკითხვის შუამდგომლობით, ჩვენ უკვე მივალთ ჩვენების მისაცემად სასამართლოში. ის გამოძიება და ის განცხადებები, რომელიც ჩვენ აქამდე მოვისმინეთ, აჩენს ერთად დგანცდას, რომ საქართველოს პროკურატურის მიზანია არასავარაუდო დანაშაულის გამოძიება, რომელზეც საუბარი არის ამ აუდიო ჩანაწერებში, არამედ მათი მიზანი არის წყაროს იდენტიფიცირება. ჩვენი ვიცავს კანონი ამ შემთხვევაში და კანონის მიერ ვალდებულება გვაქვს, რომ არ გავცეთ წყარო, რომელმაც მოგვაწოდა ინფორმაცია, ან არ მივაწოდოთ ისეთი მასალების საგამოძიებო უწყებას, რომელიც მას დაეხმარება წყაროს იდენტიფიცირებაში და შესაბამისად ჩვენც ვიმოქმედებთ კანონით მონიჭებული უფლებით.